ეს ვიდეო მათვისა, ვინც მკერდის იმპლანტის გაკეთებას გეკმავს. ზუსტად 2 წელია ველოდების საქართველოში მოტივას იმპლანტების შემოსვლას. სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხოდ აღიარებული იმპლანტი საქართველოში უკვე ხელმისაწვდომია. ალბათ გაგიჩნდებათ კითხვა, რატომ არ გავიკეთე მკერდი აქამდე. ჩემს გარშემო ბევრმა უკვე ორჯერ შეიცვალა იმპლანტი 7 წელიწადში და მიზეზი თითქმის ყოველთვის ერთია: კაფსულური კონტრაქტურა. შოკში ჩავარდი, როცა გავიგე, რომ საქართველოში ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ იმპლანტს პოლიტექს FDA საერთოდაც არ აქვს. პოლიტექის შემთხვევაში კაფსულური კონტრაქტურა შეადგენს 8.8%-ს. როდესაც პროცედურაზე მივდივართ, სულაც არ ტეხავს ვკითხოთ ექიმს, აქვს თუ არა კონკრეტულ პრეპარატს ან იმპლანტს FDA-ის აღიარება. ახლა ხვდებით ხომ, რატომ ველოდებოდი ამდენი ხანი მოტივას იმპლანტებს. მოტივას იმპლანტები აღიარებულია არა მხოლოდ FDA-ის მიერ, ასევე ევროკავშირის მიერ. მოტივას იმპლანტის შემთხვევაში, მეგობრებო, კაფსულური კონტრაქტურა დაყვანილია 9.5%-მდე. ნებისმიერი სხვა სახის გართულება კი შემცირებულია 12%-მდე. მაშინ, როცა მენტორის შემთხვევაში ნებისმიერი სხვა სახის გართულება შეადგენს 41.3%-ს, პოლიტექის შემთხვევაში კი 39%-ს. დღეს თუ ჩვენ ვირჩევთ მკერდის მოდელირებას იმპლანტით, ვირჩევთ აუცილებლად მოტივას.